ველით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადებას. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება დიდებით მეორედ მოსვლა. გვეშინიათ ხოლმე ხო ვაიმე, ვაი, რა ვაიმე. მაგისთვის ვცხოვრობთ, რომ მას შევხვდეთ, რაც მალე იქნება უკეთესია. მაგრამ თუ იმას ვერ მოვასწარი, რასაც მისი დაბრუნება ქვია, მე ხო გარდავიცვლე. სანამ გარდავიცვლები, კიდე მანამდე უნდა შევხვდე მას. ამიტომ ქრისტიანი ერთი რომ ქრისტესთან ერთობით ხარობს, იმიტომ რომ მისი მოწმობა გამტკიცდა ჩვენში და მეორე ამის პარალელურად მუდამ აქვს დაუოკებელი სურვილი შეხვდეს ღმერთს. ამისთვის იღწვის. ამიტომ ჩვენ მოველით უფალთან შეხვედრას. აქაც ამ ცხოვრებაშიც ყოველწამიერად, როცა ეს შეხვედრა ხდება ჩემ გულში ღმერთთან, ქრისტესთან, ის განმამტკიცებს, რომ ვიყოთ უმწიკვლო ჩვენი უფლის იესო ქრისტეს დღეს. ანუ ყოველი ქრისტესთან შეხვედრა გულში უფრო მეტად და მეტად მაძლიერებს, უმწიკვლოს მხდის, ანუ წმენდს ვნებებისგან, რომ მზად ვიყო უფალთან შესახვედრად, როცა ის დიდებით დაბრუნდება და წავსდგებით საშინელ სამსჯავროს.